ერთმნიშვნელოვნად თქვით კომენტარი თუ შეგიკითხებიან, თქვით ეგ არ გადაიხდები. ამ თემაზე დიალოგი არ იქნება. არ იყო სულ დღეს რა. ვიღაცამ თქვა არ ვიცი. და ამ დროს ეხლა რაღაცა უაზრო თემები მესმის. სამინისტროს აინტერესებს ინფორმაცია კონკრეტული იძულებით რა ხდება? არა, ვაძლევ და ზუსტად ამიტომ კანონის შეცვალა თუ რა ხდება? ის თემა ვინ აწია რაღაც ხურდების კანონის გადახედვის თაობაზე? ეს ცალსახაა, რომ ეს ჩვენი პოზიციაა, რომ ეგ კანონი არ გადაიხედება, ეგ საკითხი არ გადაიხედება და ამაზე ერთმნიშვნელოვნად თქვით კომენტარი, თითქოს საგადასახადო კონტექსტში რაღაც ცვლილებები შედისო და რა ცვლილებები შედის რა ხდება? სამთავრობო დაწესებულებების ნაწილს აქვს წვდომა ინფორმაციაზე, ნაწილს არა აქვს და არა, ვისაც ჭირდება ეგ ინფორმაცია მიაწოდეთ, მაგრამ ხო და არ ჭირდება რატომ კანონში უნდა ამას გაუგებარს მიმაგერეთ. არა, არა, ისა ბატონო არა, მე ვნახე გუშინ სიუჟეტები, რაღაც გაუგებარი იყვნენ. ერთ წინასწარ გაიარეთ ხოლმე ერთმანეთს, უწყებებს შეუთანხმეთ და მერე გააკეთეთ ის ინიცირება კანონპროექტების. ვისაც არ ეზარება კანონპროექტების ცვლილებას აკეთებს..